მართაეშიანი ქალაქი რუსთავის მერიამ ახალგაზრდული პოლიტიკის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტის მორგი ეტაპი დაიწყო. მისი მიზანი მუნიციპალიტეტის მუშაობაში ახალგაზრდების ჩართვა და მათი კარიერული განვითარებისთვის ხელის შეწყობა. აღნიშნული პროექტის ფარგლებში რუსთავის მერიაში 60-ზე მეტი რუსთაველი ახალგაზრდა უკვე დასაქმებულია. ძალიან გაზრდილია ახალგაზრდების მხრიდან დაინტერესება მუნიციპალური სერვისების შესახებ, გაიგონ კიდევ უფრო მეტი, რაც გვახარებს, რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ მნიშვნელოვან პროექტს მართე შენი ქალაქის მე-11 ეტაპს, რომელიც მოიცავს მუნიციპალური სერვისების შესახებ უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდებას ახალგაზრდებისთვის და ასევე მათი საჭიროებების კიდევ უფრო კარგად დანახვას. მიზანი ამ პროექტში გაწევრიანების ის იყო, რომ უფრო მეტად ახლოს ყოფილიყავი იმ საჯარო სამსახურებთან, რომლებიც მოღვაწეობენ ჩვენს ქალაქში და ჩემი მიზანი ის არის, რომ რა თქმა უნდა პირველ რიგში კარიერულად განვითარდე და ამის შემდეგ კი საკუთარი მოქალაქეობრივი მოვალეობა მოვიხადო.